გამარჯობა, დავამატოთ 20 ახალი EasyLead Code ამოცანა. Და 20 ამოცანა გახსნილი მაქვს და ამ შემთხვევაში მოყვებით ქვემოდან ზემოთ და ავდივართ 65%-ზე. Okay. Პირველი ამოცანა არის grid-ზე და გვეუბნება, რომ აკმაყოფილებს თუ არა grid-ის ყველა ელემენტი რაღაც პირობებსო და ნამდვილად შევამოწმოთ ახლა ამ ყველა ელემენტს. Мара санам давицот შემოწმებას რაღაც დამხმარე ცვლადები გამომარტოთ. Да, титоულისთვის თუ შემოწმება არც ერთმა არ გაიარა ფულსად, გამოდის რომ ყველამ თრუდ გაიარა და შედეგი არის თრუ. Да, სხვა შემთხვევაში თუ ერთგან მაინც ფულსი მივიღეთ, გამოდის რომ ფულსია. Row-ებში კოლონებში if grid is უბრალოდ grid is rows column-ი არის ახლანდელი ელემენტი და რას ამოწევთ? ანუ იმ შემთხვევაში არის false-ი თუ შემდეგი row გაგვაჩნია, ანუ გვაქვს ორი შემოწმება რა. გვაქვს ესე იგი below და გვაქვს right შემოწმება. გავაკეთოთ below check არის რაღაცა და right check არის რაღაცა. If to below check the right check-ი არ გამოყოფილდება. რომელიც ერთერთი მაინც არ დაგმოყოფილდა. Machine false უბრუნებთ. და ახლა below check-ი რა არის? Below check-ი არის true იმ შემთხვევაში თუ row რომელზეც ვართ ბოლოა, ან თუ ბოლო არ არის, მაშინ შემდეგი row, როგორც აქ პირობა გვეუბნება, არის იგივე მნიშვნელობის შემცველი ამ column-ში, რაც იყო ეს მნიშვნელობა, ან value იგივეა რაც grid-ის შემდეგ row-ში იგივე column-ზე. Да right check-ი მაშინ არის true, როდესაც ბოლო column-ში ვართ. ან თუ ბოლო column-ში არ ვართ, მაშინ შემდეგ column-ში უნდა ეწეროს განსხვავებული მნიშვნელობა, ანუ value არ უნდა უდრიდეს grid-ის ამავე row-ში column+1-ს, რაც ამ მნიშვნელობა ანუ შემდეგ მარჯვენა ელემენტს. Row call რა მოსწონს? ფიჩხილი მაქვს უკან ზედმეტი. ნახოთ ახლა აქეთ, აბა. მეგონი მოეწონა. Okay. Accept it. ამ მოცანაში გვადლებენ ორ ცვლადს, პირველი არის words-ი და შემდეგი არის groups-ი და groups-ში უნდა გავყვეთ და ნულები და ერთები, ანუ alternating ნაწილი უნდა ვნახოთ და უშათ 0 0 ამ შემთხვევაში არ არის alternating-ი, alternating რო იყოს 0 ან შემდეგ უნდა ვიღოთ 1-იანი. ანუ იქნება 0 ან 1-იანი, სანდღაც იქნება 0 ან როგორ იყო 0 ან იქნება და მე 1-ი და ამ შემდეგ და ეგ მნიშვნელობები რასაც შეესაბამება, შესაბამის ინდექსები და აი ამ სიტყვებს ეგენ უნდა დავაბინოთ. ანუ აქ იქნება შესაბამისად შედეგი i და b, იმიტომ რომ პირველი 0 ანი რო შევიდა, შემდეგ 1-იანი იპოვა, 0 ანი აღარ გვინდა უკვე და 1-იანი რო იპოვა, 0 ანი და 1-იანი, ამიტომ გამოდის რომ i და b-ია, შემდეგ 0-იანს ყოძებნი და შემდეგ 1-იანს და ამ შემდეგ. მოკლედ ჩვენი რეზალტი არის რაღაცა და ჩვენ results ვაბრუნებთ ბოლოს. და results-ში ყველა ვარიანტში შედის პირველი სიტყვა, word-ში რაც არის, სიმბოლო. და for i in range of length of words, ოღონდ პირველი უკვე აღარ გვჭირდება, 0 ინდექსი რაც იყო, იმიტომ რომ უკვე დამატებული გვაქვს. და ეხლა რომელი ელემენტიც ესე groups გავაკეთოთ, მაგრამ იგივე ანუ სიგრძე ერთი აქვს. და იგივე. ანუ group-ში ის ელემენტები გვჭირდება ეხლა, რომელიც წინა ელემენტს არ უდრის. თუ წინა ელემენტს არ უდრის, გამოდის რომ ახალი ელემენტი, ანუ 1-იანი არ უდრის, შესაბამისად 1-იანი შესაბამისი რაც არის აქ გვჭირდება. Ну, მოკლედ ეს მაგალითები რომ გააკეთოთ, თუ ვერ ხვდებით ეხლა მე უფრო მივხვდებით და დეტალურ ვიდეოებს დაელოდეთ. ანუ გვინდა რომ results დავააფენდოთ words-ის i. ოღონდ იმ შემთხვევაში თუ groups-ის i არ უდრის groups-ის i -1-ს. რომ თუ განსხვავებულია, მაშინ ავამატებთ word-ის შესაბამის ინდექსს ელემენტს. ანუ 1-იანიდან 0-ი თუ განსხვავებულია და 1-ის წინა. ანუ არის სხვა, შესაბამისად 1-იანისთვის ავამატებთ, შემდეგ იქით უკვე სანამ 1-იანები აღარ დავამატებ და 0-იანი რომა 0-იანის წინა, რადგან 1-იანი იყო, ანუ განსხვავებული იქნება და დავამატებთ უკვე 0-იანის შესაბამისი რაც იყო აქ ინდექსზე. მოკლედ ესეც დასაბუთეთ. Accept it. Check whether two strings are almost equivalent. გვაძლევენ ორ სტრინგს და almost equivalent-ი ნიშნავს, რომ სიხშირეები უნდა იყოს მაქსიმუმ 3-ით განსხვავებულიო.
Is it most three? Moglet. Such a rebuild out of Martiva attack. Kavakatra Stira Lazaro. Counter Gamovic and not. Word 30. Word Ori. Daubnet of Trua to Falsia machine. Daubnet Kikam. 4. Echlak, we know symbol of the Wagenero. Tan Waski lowercase symbol of the Axau Barri and Zimde. Ratchet with the Pritabri string and the one important Marazoga for general purpose from Ramagavaketot Modiasera Tiramukunatro. 4. Aski called the Gavaketot in range order of A, order of Z. Plus 18, Doro 8 Gwinda does it with our share with this character Yaris. Character Amaski called it. Ash Samsa de Slupi Moxem Sanu ABCD does Shem exetis chat with Quella symbols. Ekla, Rodis on the Daub not falsi. 2. CRT get S character, 2 are is nulli. Gamoklebuli CRT get S character, as a 2 are is nulli. 2 absolute initial of Amat Shores, Arvitz Tromeli Metiam to absolute repair debug. 2 absolute initial of Amat Shores, Metia Samze. Return false. That took well and Aglevian Tolia Samsa Gamu destroyed Swabazan di Aragon almost naturally through the back as the Sambobs. That word can my chassis to the obnut false. Took well and chassis to the obnut bolustrous. Okay. Minimum changes to make alternating binary string. Guadalajara strings that will be error minimum it's will be manu random symbol on the shed solo team is to alternating the string alternating yard out shot nulli ani tua shemdeg unda iqos erti ani shemdeg nulli erti nulli erti an erti ani tu itqeba erti nulli erti nulli anu momdeno simbolo cinadgan unda ganxodebodes ekhla amis amoxnis solutioni rats moipikreme anu chota vipikre sakmaud printsipshi amaze anu rats moipikre ari ro radgan ori varianti gvaqs sul ras stringit shegvizlia miwiqot alternatingi am sigrdzis vitit qolts ro esa sigrdze kho დავაგანო პირდაპირველად დავაგენერო text string-ები და შევადაროთ რომელ string-თანაც უფრო ახლოა გამოდის რომ იმ string-ად გადაკეთება ჯობია და რამდენი განსხვავებაც იქნება იმ ყველაზე ახლოსთან რაც არის ეგ იქნება ჩვენი შედეგი ანუ თავუშავ თუ იგივე text-ი მივიღეთ გამოდის რომ არცერთი სიმბოლო შეცვლა არ გვჭირდება და ეგაა მინიმალური ცვლილების რაოდენობა ანუ 0 ოკეი ეხლა ეგ რო გავაკეთოთ ტექნიკურად ჩვენ კარგი ასე რო გავაკეთოთ ასეთი რაღაცა რომ უდრის for i in s ანუ ეს შევინახოთ როგორც integer-ების სია და არა როგორც სიმბოლოები უბრალოდ Professor da stringi, she's a symbol of it. The Dawagenero take last 20 is 80 die sorry. Tavidan was sorry. Tari Elisia Romas Chavak that symbol webs. As Sammy to Kadawaket asset parameter symbol of it condes integer batara text manual character but the HP torch stringat. Russia Dariba Martivios. Echla. In the symbol of Windamas Chamber, the period dies of a nullit mirror dies of a vertical. Therefore, in range s minus a professorat length of s minus mara ideashi kho length of s minus 1 anu s its to sigze ari ragatsa 4 tvkat 4 jer kia ginda iteratsia 1-tit naklev jer ginda imetoro ertkhel uke damatebuli gvak satsqis certi kho satsqis elementi rats ari da ekhla ginda ro ubralot nulianebi ertianebit tsvalot da ertianebit nulianebit anu s 1 swapendebt s 1-is minus 1 elements ogond am shemtkhovashi not minus s elementi ეს გვინდა რომ გავაინტეჯეროთ. ანუ ეს რას მოგცემს? S1-ის minus 1 ელემენტი თუ იყო ნულიანი, not ნულიანი მოგცემს true-ს. Not 0 მოგცემს true-ს, კი ბატონო, ინტეჯერი true 1. ანუ ნულიანის მაგივრად მივიღებთ 1-ს და 1-ის მაგივრად უნდა მივიღოთ 0, ანუ 1-იანი თუ გვაქვს აქ, not 1 მოგცემს false და false-ი ინტეჯერად მოგცემს 0-ს. ანუ 1-იანი იცვლება 0-იანით, 0-იანი 1-იანით და ასე ოქს. მოკლედ უცვლით 0-იანებს 1-იანებს. ეხლა ეს ორში გვინდა იგივეს გაკეთება. და იმის გამო რომ სხვადასხვა ელემენტით ვიწყებთ, ანუ ეს ალტერნეიტინგი სხვადასხვა ტექსტს მოგცემს შედეგად. ეხლა გვინდა min diff-ი, არა diff 1. უდრის რაღაცას, diff 2 უდრის რაღაცას. Diff 1 რა არის? Diff 1 არის რამდენი განსხვავებული სიმბოლო ხდება ამ ტექსტებს შორის, ანუ არის ესე იგი 3 i არ უდრის j-ს for i j in zip S1 და S. და იგივენაირად იქნება აქაც. ოღონდ ეს ორი. ანუ ესე იგი რამდენი განსხვავებული სიმბოლო გვაქვს აი აქ პირველი შედეგი რაც მივიღეთ ერთ-ერთი ვარიანტი S1-თან სიმბოლოებად გადავყევით ვიცი რომ სიგრძეები ერთმანეთს ტოლი იქნება, რომელიც არ უდრის ერთმანეთს სიმბოლოები ეგ მოგცემს ჯამში იმდენ ელემენტს და ანუ ბოლოს უნდა დავაბრუნოთ მინიმალური diff-სა და diff-ს შორის. და თუ ეს ტექსტები რაც მე აქ დავაგენერირებ თქვა S1-ჯან S2-ში ზუსტად ესე იყო, უფრო უკვე ალტერნატივა ალტერნეიტინგია.
გამოდის რომ ცვლილება აღარ მჭირდება, იმიტომ რომ ნული იქნება აი აქ და დავუბნებ მინიმალურში ნულს. Okay. Implement stack using queues. ეს ამოცანა მოკლედ ამ ვიდეოს ჩაწერო დავიწყე ბოდიალი რაღაცეების, ანუ გაკეთებული რა თქმა უნდა მაქველა ეს ამოცანა რამდენიმე დღის წინ, მაგრამ აურია რაღაცეები დაურია და მეთქი რაღაც უაზროდ გაწელვას, ამიტომ თავიდან მომწია ვიდეოს ჩაწერა ამ ამოცანის გამო და იმედია რომ ეხლა ასე უაზროდ ბოდიას არ დავიწყებთ ისევ. პირველ რიგში ანუ დავწეროთ აქ რას ვიყენებთ. ანუ გვაძლევენ ასეთ პირობას, რომ stack-ი უნდა დაიმპლემენტიროთო qt-ი. ანუ დედალური ვიდეოში სავარაუდოდ უფრო კაი ნახატებს გავაკეთებ, მაგრამ ეხლა რომ წარმოვიდგინოთ რა გვინდა. წეგან არც დამიხატია და მერე რომ მივხვდი, მერე კი დავწერე მალევე, მაგრამ მოკლედ ეგეთი ამბავია. პრინციპში ეხლა ეს ოპტიმალური არც იქნება, რასაც წერთ. ანუ push ოპერაცია განსაკუთრებით when row-ში იმუშავებს, რაც არ არის ალბათ ოპტიმალური და მგონი არა უფრო კარგი ვარიანტიც იქნება, მაგრამ easy-ზე submit-დება და პრობლემა არ აქვს არანაირი. ამიტომ დავწეროთ ეხლა ამ მიდგომით, რასაც მეუღობ. ანუ გვაქვს ასეთი რაღაცა, რომ using queues, ორი queue გვაქვს და push stop რაღაცები, ანუ queues ოპერაციები უნდა გამოვიყენოთ. ანუ გვაქვს ასეთი რაღაც q1 და q2. Okay. და ამ queue-ში ჩვენ რაღაც ელემენტებს ყრით. დაუშვათ თავიდან შემოვიდა ასეთი ელემენტი, რომელიც არის რაღაც ერთიანი. თუ უკვე პირველი ელემენტი ჩავამატებ სადღაც აქ, უკვე მეორე ელემენტს რომ ჩავამატებ, მეორე ელემენტს ვამატებ თქვა 2-ანს, ანუ ვამატებ 1-ანს, 2-ანს და 3-ანს. 2-ანს რომ ვამატებ მე, Q-ში ვიცი რომ მე ვამატებ ზემოდან, ანუ აფენს ვაკეთებ ზემოთ ამ შემთხვევაში, ანუ 2-იანი დავუშვი ზემოთ ჩავამატებ 3-იანი სტანდარტულად თუ პირდაპირ მიყვები, მაგრამ პოპი ამ შემთხვევაში ანუ ამოღება ელემენტებიც ხდება ქვემოდან, განსხვავებით stack-ისგან. ანუ თუ მე აქ დავუშვა 1-იანი მაგ და მინდა 2-იანი ჩავამატო, ახალი შემომიდა 2-იანი თქვა ელემენტი რა. ეს ორიანი მე რო ზემოთ ჩავამატო ამას. მივიღებ იმას, რომ Q-ში მაგ ჯერ ერთიანი, მეორე ორიანი, ამიტომ ამას რო პოპს მე გავუკეთებ ჯერ ერთიანს მომცემ მეორე ორიანს, ანუ იმ იმდევრობით მომცემ როდესაც ჩავამატე, რაც არ მოწყობს. პირიქით წამიშალა. კაი, არა, სწორედ წამიშალა მგონი. ანუ არ მოწყობს, იმიტომ რომ stam Q-ებით მე stack-ი უნდა დავაიმპლემენტირო. გამოდის რომ ეს ერთიანი როცა მაგ მე რა უნდა ვქნარი, რომ მეორე ჰელპერი უნდა დავიხმარო და მეორე ჰელპერში შემიძლია რომ დავუშვათ ეს ერთიანი. გადავაკოპირო. უკვე ერთიანი აღარა მაგ. ეს აიშალა, ანუ ლეფტი რაც არის აქ ქვემოდან მოყვება და იგივე მიმდევრობით ჩამატებს აქ და მე რა მე 2-იანს რომელიც ახლა შემომივიდა დავამატებ 2-იანს თავიდან და ეს 1-იანი თუ რაივეც ქონდა ზემოთ დავამატებ უკვე ზემოთ და შედეგს ნახეთ რა მივიღე უკვე ქვემოთ მაქვს 2-იანი ანუ პოპი ამ შემთხვევაში 2-იანს და 1-იანს მომცემს ჯერ 2-იანს მე 1-იანს ანუ სტაკისავით მომცემს მიუხედავად იმისა რომ 1-იანი და 2-იანი ჩავამატე 2-იანს და 1-იანს მომცემს და ახლა დავუშვათ 3-იანი ჩავამატე რა იგივე ლოგიკით მუშაობს ჩვეულებრივად აქ ანუ უკვე აღარაფერი აღარ მაქვს იმიტომ რომ გადავაკოპირე ეს 1-იანი ახლა დავუშვათ ჩავამატე 3-იანი სამიანი რო ჩავამატოთ, ამ 1-იანს და 2-იანს ისევ გადმოვაკოპირებ მარჯვნივ. დავიცით რომ ქვემოდან აკოპირებს და ქვემოდან 2-იანს რო დაიწყებს 2-იანს ჩავამატებს, შემდეგ 1-იანს დავამატებს Q როგორცა. და ეს 2-იანი და 1-იანი ასევე მეკნება. ეხლა 3-იანი რო შემოვიდა, ეს უკვე ანუ აქ წაშლილი მაქვს მე. 3-იანს ამ ჩავამატებს აქ თავიდან და მინდა რომ 3-იანს დავამატო ისევ მარჯვნივ გადმოვიდანო ესენი, ანუ 2-იანი დავამატეთ ზემოთ, 1-იანი დავამატეთ ზემოთ, Q-თი და ანუ გამოდის რომ პოპს რომ მე მეტყვი 3-იანს მომცეს, მე მომცეს 2-იანს და მე მომცეს 1-იანს. ანუ გამოდის რომ 3-2-1 მომცა, მიუხედავად იმისა რომ 1-2-3 ჩავამატე. ანუ მომცა ისე როგორც stack-ი მომცემ და შედეგებს მიუხედავად იმისა რომ გამოვიყენი მხოლოდ Q. Q-ები. და ახლა მოდი ეგ დავაიმპლემენტიროთ. self Q1 არის Q და self Q2 არის Q. ანუ ამ შემთხვევაში ძალიან მოკლე ტერმინებს ვიყენებ და underscore რაღაცებს არ ვაკეთებ, იმიტომ რომ ეს არის წერა. მაგრამ ამ ხსნისთვის იმუშავებს. ეხლა push-ი და რაღაცები ჯერჯერობით არ გვინდა, empty იქნება. return length of self წერტილი q1 უდრის ნულს, თუ ეს ამის სიგრძე default-ად ანუ deck რა data structure-იც არის, ანუ double ended q არის Python შეგეთი. თუ ამის სიგრძე არის 0, რომელიც მე მინახავ ძირითადი ინფორმაციას, მეორე არის დამხმარე, პირველი არის ძირითადი ინფორმაციის შემნახველი ძლადი. თუ 0 ამის სიგრძე გამოდის როცა რეალია. ტოპი. ტოპი იქნება self წერტილი q-ს q1-ის 0 ინდექსად. დაც მოცეს აი აქ 3-2-1-ის დაუშვა 3-იანს. პოპი, ესენი ვიცი, იმიტომ რომ დავგუგლე და ვნახე, იმიტომ რომ ზეპირად არ მახსოვდა ამას რაღაც ძალიან იშვიათად რომ დაგჭირდეს ეს თუ რაღაც ასეთ ალგორითმულ რაღაცებს არაკეთებ და აქაც არ არის ესეთი ხშირი ეს double ended queue საჭირო. მოკლედ, თუ რაღაცა დოკუმენტაციაში ჩავიკეკოთ კიდე, პოპი. პოპი რას აკეთებს? პოპი აკეთებს იმას, რომ self წერტილი q1-დან პოპს აკეთებს.
და return. და ეს პოპი როგორც უკვე ვთქვით, ქვემოდან წამოიღებს ელემენტს, ანუ პირველი რაც დაემატა, იმას ამომიგდებს Q. და იმის გამო რომ ეს tag-ს ვაკეთებ ამ Q-ებით. ამ შემთხვევაში უკვე ისე ვინახავ რომ tag-ი მაქვს თითქოს, ანუ 3 2 1 მაქვს მიუღედავად იმისა რომ 1 2 3 ჩავამატე და ჯერ სამსულს მე errors errors და პირობაც ეს ცრულდება. ეხლა მინდა მთავარი push-ი. ეხლა ამ push-მა რა უნდა ქნას, როგორც უკვე ვთქვით. ჯერჯერობით რაც მაქ არის რომ Q1-დან ყველაფერს ვაკოპიერებ Q2-ში, 2 და 1 რომ მქონდა ვთქვა 3 errors ჩავამატე. ყველაფერს ვაკოპიერებ აქ, შემდეგ Q1-ში ვამატებ მე ამ ჩემ ახალ ელემენტს და შემდეგ უკან ვაკოპიერებ ამას. და მივიღებ ამ მდგომარეობაში. ისე ამ Q-ებზე და stack-ებზე კაი იქნება რაღაც რეალურ სიტუაციაში რაღაცა კონუსი კი არა და რა ქვია იმას. მოკლედ არ მახსოვს აი ესეთი ფიგურა. სადღაც აი ესეთი რაღაცა ამაში რომ ჩაყარო რაღაცები და რაღაც კამფეტები ან რაღაცები ან მაგით მაგალითად შეიძლება მოკლედ დეტალურ ვიდეოებში რომ გადავალთ მე მგონი მეც გამარტივებს ამის ამოცანების გაგებას უფრო ასე რეალური რაღაცების მოყვანა და გაკეთება. ანუ აქ ძალიან მარტივი მე Q არის ზუსტად და იქით აკეთ გადმოყვანაზე რა იცლება რა იცლება მაგის გაგება. ძალიან თუ არა ნუ გაცილებით მარტივი ვიდრე ასე რაღაც ნახატების ხურება. ოკეი. ეხლა რას ვაკეთებთ? ვაკეთებთ იმას, რომ აქ რა ელემენტებიც გვაქვს, ყველას ვაკოპირებთ მარჯვნივ. ვამბობ თავიდან, რომ Q1-ი Q2-ის არეალია და Q1-ი არის და ინფორმაციის შემცველი მონაცემთა სტრუქტურა. Q, deki. ოკეი. While Q self, წერტილი Q2. თუ ეს Q self Q2 რაღაც არის, კი არა და Q1 რაღაც არის სანამ self Q2-ს და აქ ასევე მნიშვნელოვანია რომ იმის გამო რომ მე Q-ს ვიყენებ, ანუ ეს DEX-ს რაღაც სხვა მეთოდებიც აქვს, მაგრამ Q-დ ვიყენებ რა. პირობა გეუბნება რომ მარტო Q-ს ოპერაციები უნდა გამოიყენო Q-ები გაქო. ამიტომ Q-ს აქვს append-ი, რომელიც ზემოდან ამატებს ამ შემთხვევაში და pop-ი აქვს, რომელიც pop left-ი უფრო სწორად როგორც მახსოვს, რომელიც ქვემოდან შლის, იმიტომ რომ Q მასე მუშაობს აქ. ანუ შეიძლება გამოიყენო append-ი, ანუ ამ შემთხვევაში დავამატე აქეთ ზემოთ. დავამატე რა. ჯერ მომცა 2-იანი, მერე 1-იანი, 2-იანი რითი ჩავამატე. append-ი self წერტილი Q1-ის pop-ი. ოკეი. ანუ ამან და სანამ რაღაცა გვაქვს, ეს რაღაცა მოიყო და დაამატა Q2-ში. ანუ ეხლა მდგომარეობა გვაქვს 2-იანი და 1-იანის რო ქონდა 2-იანი და 1-იანი გამოკოპირეთ აქეთ. ეხლა მინდა რომ 3-იანი ჩავამატო აქ. კი ბატონო. Q1-ს append-ი გავუკეთეთ ისევ, ოღონდ X-ის. ახალი ელემენტის და ეს X-ი რო ჩავამატე, უკვე ზემოთ უკან დავამატე, ეხლა ეს ელემენტები დავადე თავზე. და while self წერტილი Q2 self წერტილი Q2-ს append-ი გავუკეთოთ, სანამ რაღაცა მაქვს, Q2-ს append-ი გავუკეთოთ, აქედან ამოიღე 2-იანი დავაპოპე, 1-იანი დავაპოპე და მივიღე 3-იანზე 2-იანი და 1-იანი. self წერტილი Q2 pop left. და ეს pop left to pop. pop left-ი, იმიტომ რომ pop left-ია, ანუ იდეაში ეს top და bottom-ია, მაგრამ რომ შემოვატრიალოთ ეს left-ია და ეს right-ი, ხო? ამიტომ pop left-ი იქნება, როგორც მასოს ამ მეთოდის სახელი. მგონი ეგარი. ანუ სანამ რაღაცა გვაქვს აქ, ამაში გადავაკოპირეთ, შემდეგ ჩავამატეთ ეს ელემენტი, შემდეგ ამ ელემენტს თავზე დავამატეთ იგივე ელემენტები, ანუ გამოდის რომ რაც იყო, ის ელემენტი ზემოთ აიწია ყველა და ერთი თქვენოთ ჩამოვიდეთ, ერთი ახალი ელემენტი თქვენოთ ჩაემატა. ეს ელემენტები ზემოთ აიწია და შედეგად ვიღებთ იმას, რომ stack-ის ფუნქციონალი გვაქვს, ყველი ახალი ელემენტი თქვენოთ ემატება, ანუ მომდე პირველად აქ ელემენტი ამოვარდება, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო დაემატა. რაც Q-ში სტანდარტულად სხვანაირად ამ დავშეთ 1-იანს ვამატებ აქ, მე 200-ს, მე 300-ს, ჯერ 1-იანს იღებ, მე 200-ს, მე 300-ს. ნახოთ ახლა რამდენი შეცდომა გვაქვს. Oops. Deck-ი დავარქვით, ამიტომ Q არ ქვია. Deck-ს ვაიმპორტებთ. და ესე wrong answer-ი გვაქვს. Okay. მოკლედ wrong answer-ებს ვერ გადავიჩვიეთ. Okay, კაი. Pop არა, pop left-ი, წაგანაც დავშეთ ეს შეცდომა. pop left-ი აკეთებს ქვემოდან ამოიღებას, pop-ი მე მგონი ზემოდან ამოიღებს, მაგრამ Q რადგან აქ ქვემოდან იღებს, უნდა ამოიღოს უფრო სწორად. ეს ტრიგონაჩი ნაბარი მარტივია. ოკეი, ეგ არის. ეს ანუ push-ი on ოპერაცია, სავარაუდოდ გაცილებით ჩქარიც იქნება. საშუალოდ მინიმუმს ავიღოთ, მაგრამ ეს მეთოდი მუშაობს და ამ ეტაპზე თავს არ ვიცხებ დიდად ბევრი ფიქრით. ისე რომ საკმაოდ ისეთია ცოტა ჩახლართული ამოცანა მინიმუმის. კაი. ეს ტრიგონაჩი ნამბერი, მოკლედ ფიბონაჩი ნამბერი ალბათ ვიცით რა არის, ასე 1, თუ ასე იწება 0, 1 და მე 0 და 1 გვაქვს პირველი ორი ელემენტი და მე შემდეგი ელემენტები არის წინა ორის ჯამი, ანუ შემდეგი იქნება 1, შემდეგი იქნება წინა ორის ჯამი ისევ 2, წინა ორის ჯამი 3, შემდეგი იქნება ისევ 5, 8 და ასე შემდეგ. და ტრიგონაჩი ნამბერიც იგივე რამეაო, იგივე რამს გავსი რამეაო, ოღონდ 3 ელემენტითო. და 3 ელემენტი რას ნიშნავს, რომ t0, t1, t2 არის 0, 1, 1, 0, 1, 1 ვიწყებთ. და t3 არის tn+tn+1 და ეცა tn+3
არის n plus 1-ს და n-ის n plus 2. n n plus 1, n plus 2. ანუ ეს ყოველი ელემენტი არის წინა სამი ელემენტის ჯამია, მოკლედ რა. ანუ 0 1 1-ის შემდეგ იქნება 2 უკვე, იმიტომ რომ ამათი ჯამია. ამ სამი ელემენტის. და შემდეგ უკვე იქნება შემდეგი ელემენტის ამათი ჯამი. 2-ს plus 2 4. შემდეგ ის ამათი ჯამი 6-ი 7. შემდეგ ის ამათი ჯამი 11 13. და ასე შემდეგ. ანუ ფიბონაჩი ვინციც ის იტერაციულად სადღაც იგივე რამეს დავწერთ ახლა კაც. მოკლედ თუ n ნაკლებია, ოღონდ რაღაცებს ვითვალისწინებთ. თუ n ნაკლებია 3-ზე. პრინციპში მოდი ვთქვა, რომ n თუ უდრის აქ 1 based ინდექსირება მგონი. t 0. კი ბატონო, ანუ 1 0 based ინდექსირება უფრო სწორად. თუ n უდრის 2-ს ვაბრუნებთ 1-იანს. If n ნაკლებია 3-ზე ვაბრუნებთ n-ს. და ახლა ამით რავკენი. 0 based ინდექსირება რადგან მაქვს აქ? ეს პირველი ელემენტები თავიდან by definition არის, ამიტომ თუ n 2 არის 0 1 2 ვაბრუნებ 1-იანს, ანუ i 1-იანს, არაფერს არ ვუბრალებ ვაბრუნებ პირდაპირ. თუ n ნაკლებია 3-ზე, ანუ 2-ს არ უდრის, მაგრამ ნაკლებია 3-ზე, გამოდის რომ 0 და 1 მაგ ვარიანტებად 2 უკვე დავხენდლე, მაშინ ვაბრუნებ პირდაპირ ამას, ანუ 0-ს ან 1-ს, იმიტომ რომ ინდექსები პირდაპირ ამ თქვა. გამოდის რომ ეს სამი შემთხვევა უკვე განხილული მაგ და ახლა მივიდა შემდეგში. რო რაღაცები უნდა ვატრიალო აქ. ოკეი. რამდენჯერ უნდა ვატრიალო? ანუ a, b და c გამარტოთ, ეს ჩვენი ცვლადი და ვთქვა, რომ არის 0, 1 და 1. და return c. ბოლოს აბუნებ ამ ჩემს c-ს. მესამე რიცხვს. ეხლა იმის მიხედვით თუ რამე რამდენი ელემენტი მინდა 0, 1, 2 თუ მაგ. დავუშვათ თუ მეუბნებიან მესამე ინდექსს. რამდენჯერ უნდა დავატრიალო ეს ჩემი ლუპი? აქ ეხლა რაღაცას რო ვიზავ. რამდენჯერ მინდა რომ ეს დავატრიალო? თუ მე აქ მე ინდექსი 3 მაქვს, უნდა დავატრიალო ერთხელ. იმიტომ რომ 0 1 2 უკვე მაქვს და მე 3 არის ერთადერთი ელემენტი, რაც ის სტატულაც მინდა. ან თუ მე აქ 3 მაქვს, მინდა რომ ერთხელ დავატრიალო, ნიშნავს რომ 3-ს მინუს რაღაცა უნდა იყოს, რომ 1 მივიღო, ანუ 2 უნდა დააკლეს, ხო? ანუ 3-ის მაგივრად აქ გვაქვს შესაბამისად n, რომელიც არის general რაღაცა n. ანუ n რო 3 იყოს, მოკლედ ერთხელ გაიშვება ეს ლუპი. n რო 4 იყოს, ორჯერ გაიშვება და ასე შემდეგ. ანუ ორ ელემენტს მიტოვებს. ოკეი, 3 რო იყოს, ერთხელ გაეშვება 1 2 3-ზე, ერთხელ ეშვება, იმიტომ რომ ესენი ერთხელ უნდა გამოიწიოს იქით. ოკეი. ეხლა AB და C რასაც იქ ვაკეთებთ, იდეაში იგივეა. A + არა, AB და C, B და C ხდება, მარა C ხდება A + B + C. თუ იმასაც ვცვლით, კი არ მახსოვს. მე მგონი იმათ არ ვცვლით, ანუ თავიდან თუ იყო რაღაცა ესეთი. A B C აი ეს სიტუაცია. ამის შემდეგ უკვე იქნება რა? უკვე იქნება ეს რომ BC, არა, ABC. ანუ C გაიზარდა და გახდა ამათი ჯამი. მარა A და B უკვე გამოიწია. ანუ შესაბამისად C გახდა ამათი ჯამი და A და B უბრალოდ გამოიწია. B და C რაც იყო, ეგენი გახდა A და B. A და B უდრის B და C, A და B და იცა. კი, ეს A და B უკვე ხდება წინა B და C რაც იყო. ეგ არის. და თუ ეს კაუნტერებით სწორი გვაქვს, მე მგონი სულ ეგ არის აქ. და როგორც ჩანს არ არის აქ. ნულზე რატო არ მოსწონს? მეტი კი არა, ნაკლები 25. ნაკლებო მეტობა ძალიან ცუდი ბაგია მარტივად გასასწორებელი პრინციპში. ეგ არის, რაღაც საიჭო ერორი იყო, ეგ რა ყოფილიყო, მეტად რომ ლოგიკას სწორი ჩანს. კაი, წავედით შემდეგ. შემდეგი ამოცანა არის Excel-ის column number-ი. ანუ ეს ამოცანა თუ გახსოვთ, იყო პირიქით ერთ ამოცანაში და ის შედარებით რთული იყო და გავიჭედე და რაღაცები დახმარების გამოყენებით გავაკეთე. ანუ არის რომ დავუშვათ რომ აძლევენ მე რაღაც რიცხვს 28 ან რაღაც დიდ რიცხვს, თქვა 594 და მინდა რომ გადავიყვანო Excel-ის column-ში. მაშინ ეგ უფრო რთულია ჩემი აზრით გაძლევთ, ვიდრე აი ეხლა რასაც გვეუბნებიან. აი ეხლა რასაც გვეუბნებიან არის რომ გაძლევენო თქვენ რიცხვს კი არა და ტექსტს, დავუშვათ ABC და გეკითხებიან რომ რომელი column-ი არისო. იმის გამო რომ ჩვენ ვიცით რომ ეს ABC რაღაცეები რა ლოგიკითაც გენერირდება, თუ მე მაგ თქვათ A და B, ვიცი რომ A რომ აქვს, იმის გამო რომ A არის ანბანში, ინგლისურში, ლათინურში, როგორც არის პირველი, ანუ ვიცი რომ 1-ხელ 26 მოხდა რაღაცა. უფრო სწორად. კი, 1-ხელ 26 მოხდა და B ვიცი რომ არის 1 მეორე, ანუ მოკლედ ასეთი რაღაცა რო წარმოვიდგინოთ.
ანუ მე თუ მაქვს აქ a და b, ანუ a ვიცი რომ არის ანბანში არის a-დან დაშორება აქ 1 და b-ს ვიცი რომ a-დან დაშორება აქ 2. პრინციპში დაშორება ამას 1 არ აქვს. Ну, პირველია თქვა და ეს არის მეორე. ანუ მე ამით შემიძლია თქვა რომ შემიძლია თქვა უკვე s a და b მოკლედ რომელი არის ამ ჩემს მიმდევრობაში. ანუ a და a. ეხლა რო ვფიქრო პრინციპში 60-ანა თითქოს რთულდება, მაგრამ არ არის ეგეთი რთული, ამიტომ არ გვინდა ზედმეტი გართულებები. მოკლედ a-ის დაშორება a-მდე არის მოკლედ a არის ანბანში ინგლისურში პირველი და b არის მეორე. ანუ შესაბამისად პირველი ჯერ 26-ს დაემატება, მეორე ჯერ 26-ზე 1 ხარისხით ნაკლები, ანუ ეს იყო 26 ხარისხად 1 და ეს იქნება 2 გამრავლებული 26 ხარისხად 0. ანუ როგორც ათობითი სადღაც იგივე თემაა რა. ანუ რობიტი, ანუ ფუძეების ბეისების გადაყვანა. და აქ რო იყოს რაღაცა ვთქვათ ზეტი, ვიცით რომ ეს იქნება დაშორებული ვთქვათ 26, 26-ის სიმბოლო იქნება და ეს 26 გამრავლდება 26-ის ხარისხად 2-ზე. ოკეი. და ნუ ამ ლოგიკით პირდაპირ ვეთვლით ანუ აქ შედეგს რაც არის და მე მგონი იმუშავებს ეგრე მარტივად. ოკეი. მაგრამ პრინციპში რო ვფიქრდები ეს თლათ ეგრე მარტივი არ არის, მაგრამ იდეაში მუშაობს. ანუ უბრალოდ იმიტომ რომ აქ 26 1-ია. ოკეი. ანუ ეს საუბრობთ იმიტომ მუშაობს ასევე რომ 26 სიმბოლო გვქონდა a-მდე სანამ მოვედით. ოკეი, მოკლედ დავწეროთ დეტალური დევს ჩავიდეთ უფრო სიღრმეებში. ეხლა რაც უფრო ჩავდივარ შეიძლება კიდევ უფრო რაღაცები აურდაურიოთ ჩვენ. კაი. ანუ ეხლა რა გვჭირდება ჩვენ? ჩვენ გვჭირდება რეზალტი რომელიც არის 0. და აბუნებთ რეზალტს. გვჭირდება ასევე რა. გვჭირდება n რომელიც არის length of ეს column title-ს ანის არის გრძელია. Length of SC. და for i in range of length of SC. დავშოთ ჩემო გვივიდა ასეთი რაღაცა. ZAB. ამ შემთხვევაში ჩვენი n იქნება 3 და იმის გამო რომ ჩვენ სამ ხარისხს ავიღებთ, ვიღებთ ორ ხარისხს. აქ გვინდა რომ ეგ ხარისხები სწორად დავამატოთ ახლა. ჩვენი რეზალტი ფლას უდრის რას, რომ აი ეს დაშორება რამდენიცაა აქ ამას. AMD, ანუ order of მოდი ეს პრინციპში ვთქვათ, ქარაქტერი იყოს S-ის i. ეხლა რეზალტი ფლას უდრის რა, რომ order of AMD order of S ჩემი ქარაქტერს მინუს ოპს. ანუ ამ order of ამ ჩემ ქარაქტერს დავუშვათ z-ი რო იყოს, ან დავუშვათ a წარმოვიდგინოთ მარტივი. გამოკლებული order of a იქნება 0 და ამას უნდა დავუმატოთ 1, იმიტომ რომ a არის პირველი და არა 0. 0-ია დაშორება, მაგრამ ინდექსირებით პირველი. 1 based ინდექსირებით თუ დავიწყოთ. ეხლა ეს ჩემი რეზალტი გაიზრდება, ანუ შესაბამისად იქნება 1 a-ისთვის და მინდა რომ რომელ ინდექსზეც ვარ, თავიდან თუ ვარ 0 ინდექსზე, იმის მიხედვით თუ ბოლოდან გამოყოლებით ანუ results კი არა და არა result-ი არა ეს. ეს არის ან პრინციპში result-ი გავაკეთეთ, მოდი აქვე. Order of character minus s nonsense მე ინდექსი დავარქვათ, მოდი ამას. ეხლა მინდა რომ result-ი გავზარდო როგორ. ანუ აქ როგორც თქვი z-ის დაშორება აი ეს. ეხლა მე რა დავთვალე ინდექსი არის აი ეს 26-იანი. ან 1-იანი და 2-იანი. Results plus უდრის აი ეს ინდექსი გამრავლებული 26 ხარისხად 2, 26 ხარისხად 1 და ასე შემდეგ, ანუ 26 ხარისხად თავიდან მქონდა 2 1 0, ანუ მიუხედავად იმისა, რომ 0 1 მქონდა ინდექსები. ანუ 3-ის მინუს 1 არის n მინუს 1. n მინუს 1 არის ყველაზე დიდი, აქ არის 2 როგორც ხედავთ, მიუხედავად იმისა, რომ სიგრძე არის 3 და აი ამას ნელ-ნელა აკლდება რაღაცები. დააკლდება აი. თავიდან დააკლდება 0, მივიღებთ 2-ს, შემდეგ დააკლდება 1, მივიღებთ 1-ს, შემდეგ დააკლდება 2, მივიღებთ 0-ს. მე მგონი ეგ არის. ოღონდ მინუს i შეგვით უნდა ჩავსვათ, არა? ამ ხარისხა დაგვყავს, კი ბატონო. მოკლედ 60-ანა მაინც საწვალებელია, არ არის მთლად ასე მარტივი. არა და ვიცი რომ მუშაობს, იმიტომ რომ გავაკეთე აქამდე ასე. Order of characters minus order of a
პლუს ერთი რა არ მოსწონს, cannot access local variable index. კი ბატონო, იმიტომ რომ ინდექსი უდრის, კი არ პლუს ეკვალს. ჰა. მოკლედ ეგ არის. გამოცანაზეც უფრო მეტი მაქვს საფიქრი, კი დავწერე, მაგრამ 100% არ მისმის ახლა ეს. რო ჩავიძებ პრინციპი შეიძლება გავიგო, ანუ რას თქვი იდეა, მასე ამოხსენი და იმუშაო ჩაულებრივად. რო აი ეს AB-ს შემდეგი, ანუ რომ რამდენი 26-იანიც არის, იმის მიხედვით როგორც ათობით დაახლოებით მუშაობს, მაგრამ ჩაჯდომა უნდა ცოტა მეტი. Accept it, guy. A string matching in an array. Given an array of strings, words return all the strings in words that is a substring of another word. You can return the answer in any order. გვაძლევენ სიტყვებს და ყველა სიტყვა დამიბრუნდეთ, რომელიც substring-იან სხვა ნებისმიერი სიტყვისო. Okay. Result-ი გავაკეთოთ set-ი. Orders არ აღნიშნულობა და return-ი გავაკეთოთ result-ის. დავაკეთოთ კვადრატული ამოხსნა. მარტივად პირველი რაც მოდის თავში არის რომ თუ for i in range of length of words range of length of words want ak პრინციპში იყოს ასე თუ i უდრის j-ს დავებთ და სხვა შემთხვევაში if words i that is substring of another word substring in ishnos ro words i aris words j shi results amatevt words i's quella tsqits chamotseb da tu es pirlis sitqa aris meore sitqashi mashin amatevt words i's da es aris seti amito imidorobas araknishnoloba da unikalobebi chaiqreba marto shekit set object has no attribute append gibatono imidoro list sak appendi armosos mosos flood fill ეს შემდეგი ამოცანაც საწერია. Okay, submitted, accepted flood fill. მოკლედ, გვაძლევენ ასეთ რაღაც გრიდს და საწყის წერტილს და საწყის წერტილზე რა გრიდს რაც წერია, იქიდან ვიყვებით და 4 მიმართულებით ზემოთ ქვემოთ გვერდებზე იგივე რიცხვით თუ იპოვით, ვაფერადებთ რაღაც ახალ ფრად. დაუშვით ახლა ორიანია მგონი. და მიყვებით შემდეგ იმეების 4 თაგვერდით ამ რიცხვს, კი არა და უჯას და ვაფერადებთ იმ ახალი ფერით. ანუ ასე მიყვებით, მიყვებით და სანამ შეგვიძლია ვაფერადებთ ანუ იმ ახალი ფერით. და საბოლოოდ ვიღებთ შედეგს. ეგაა ჩვენი მომცანის პირობა. ანუ ამის გასაკეთებლად ვაკეთებთ, ვიყენებთ ამ შემთხვევაში გამოვიყენებთ stacks. და DFS-ი ჩვეულებრივად ანუ აი ამას დავუშვათ თავიდან ჩავაგდებ, მე ამ უპოპავ ამას გვერდითა ელემენტები რომელიც ჩავამატე. უბრალოდ ამას გამოვიყვა რომელი ელემენტებს ვამატებ იმას გავდავთლი 4 გვერდითა ელემენტის შემთხვევაში და რომელიც ჯერჯერობით არ ამახ ნანახს ასე შევინახავ sin ცვლაც რომელიც ნანახში არ ამახ იმებს ჩავამატებ შემდეგ იმებს დავუპავ და ასე მიყვები მიყვები და ფერებს უცვლი და ვაბნებ შედეგს. Okay, sin-ი არის set-ი თავიდან და stack-ი არის images იდეაში images არა, უბრალოდ კოორდინატები მაინტერესებს. Stack-ი არის SRSC და მინდა რომ ეს color-ი შევანაცვლო მარტო. ანუ მე იმის გამო რომ ამას მე შევწვლი, თავიდან მჭირდება რომ original color-ი შევინახო, იმიტომ რომ აქ მე ერთიანი რომ აქ ორიანით კიდე გადავაკეთებ, მაგრამ რა მეწერა მჭირდება, იმიტომ რომ გვერდითა ელემენტები ყოველთვის ამ ერთიანს უნდა შევატარო, ერთიანები უნდა ჩავამატო მარტო რა. ანუ original color-ი არის და color ფერად ვწვლი ამ ერთიანებს. ამ შემთხვევაში ორიანია ეს color-ი ალბათ აქ. მოკლედ image-ში SRSC ეს თუდა ისეთი სახელები აქვს, მაგრამ როგორც მახსოვს ეგრე. Okay. ეხლა while stack node არის. დიახ, node არის ეს. რასაც მე ახლა მოვიღებ არის x-ი და y კოორდინატი, უფრო სწორად row და column კოორდინატი. row და column-ი არის stack pop. და ბოლოს ასაუბრუნებ, თქვენ გონი უნდა დავაბრუნოთ return the modified image after performing the flood fill dash. იგივე ეს ადგილზე ამოდიფიცირებთ, ამიტომ დაბრუნებას არ აქვს აზრი, იგივე ცვლადი იქნება, მაგრამ
რაც ჩამოგვაწოდეს, არა არა უშავს დავაბრუნოთ. Row column-ი ისე რაც აბრუნებთ ხოლმე მაინც სადაც არ გთხოვენ inflows სადაც ამოცანები. Row და column-ი არის tag-ის pop-ი. ანუ ამოვიღეთ ეს ჩვენ ერთიანი, დაპროცესება რას ნიშნავს? დაპროცესება ნიშნავს, რომ image-ში ამ row-ზე და ამ column-ზე წერთ ამ colors, ანუ ეს ერთიანი უკვე გადავაფერდეთ ორიანად და ეხლა ამის 4 გვერდით ამ მეზობლისთვის x delta y delta ასე გავაკეთებ, რომ 0 1 0 minus 1 აქ x-ის და y-ის ველებს დავწერ. 1 0 minus 1 0 ესეც ვინც არის შეიძლება ვერ გაიგოთ, მაგრამ დეტალურ ვიდეოებში ახსნით ამას. ანუ 4 სხვადასხვა კოორდინატი დავწერე, რომ აი ეს x-ი თუ თქვათ მაგ რაღაც კოორდინატი, როგორ მივიღებ ამას, როგორ მივიღებ იმას, ამას და ამას 4 ელემენტს როგორ ვიღებ ამ ლუპით ერთ დავაკეთებთ მაგას. ანუ აქ მინდა ini. ეს არის ანუ 4 გვერდითა ელემენტი და if აქ ასე მეგონი გამოსადეგია რო კონდეს rows და columns-ი, რო ვიცოდეთ რომ აი ამის იქით სადა ვართ out of bound ეგეთი ამბები, მოკლედ rows გავაკეთოთ და columns-ი, rows არის length of image და columns-ი არის length of images 0. რო out of bound-ები მარტივად შევამოწოთ ამ ცვლადებით. ანუ ეხლა if კი არა და new x new y new x new y არის neighbors x-ი და y და რა არის new x-ი არის პრინციპში row და column-ი და ვარქვათ როგორც ერქვა rows plus x delta და columns plus y delta. იდეაში column-ი y ერთ და იგივე რამე აქვს, მაგრამ დიდი პრობლემა არ არის. ანუ d1 და ვარქვათ და d2, რო ძალიან რა უريط ვაცებიცის რაღაცა d1 და d2. მაინც იდეაში 0 1 0 minus 1 2-ვე 1 minus 1 minus 1 0. ოკეი, new row new column-ი არის rows plus d1 და columns plus d2. ეხლა თუ ეს ჯდება იმ კრიტერიუმებში, რომ ფერი, უფრო სწორად ფერამდე ჯერ ჯერჯერობით თუ მოკლედ ამ მატრიცაში ვართ, თუ ამ image-ში, ისე თუ grid-ში, როგორ შევამოწმოთ if 0 ნაკლებია ტოლია new row-ზე და ეს ნაკლებია length of row, length კი არა და row-ზე, end 0 ნაკლებია ტოლია column-ზე და ეს ნაკლებია column-ზე და ეს თუ მოხდა მარტო მაშინ ვამოწმოთ უკვე image-ს, colors, images end images ამ ადგილებში new row new column-ში. პრინციპში მოდი ეს ცალკე გავიტანოთ, თორე ძალიან გავწელავთ ამას. ანუ if images is new row new columns ამ მნიშვნელობას ამ cell-ში უფრო სწორად არის original color-ი, რასაც ამოვიღეთ, ანუ ერთიანი, ეს უკვე ორიანად გვიწერია, ხო? გადავაკეთეთ უკვე ახალ ფერად. ეს ერთიანი როაც თავიდან ვეძებდი, თუ გვერდით რასაც ამოწოთ ერთიანი წერია ჯერიკ. თუ აქ original color-ი წერია და ჯერჯერობით ნანახი არ გვაქვს. End new column new row უბრალოდ new column not in scene. თუ ჯერჯერობით, მეგონი ესეც ასევე ზემოთ ცოტა უნდა დავაპდეითო, თუ მოკლედ ეს original color-ია, დავშვით ერთიანი და ჯერჯერობით ეს დამატებული არ აქვს ამ scene-ში არ არის. მაშინ ვაკეთებთ იმას, რომ scene-ში ვამატებთ new row new columns და რას ვაკეთებთ ასევე stack-შიც ვამატებთ new row new columns. და ასევე გვინდა, რომ მეგონი scene-ში ასევე თავიდან დავიწყოთ ამით ეს არის ეს city. ანუ row და column-ი თავიდან დავამატოთ. ანუ თავიდან ვამბობთ, რომ scene-ში უკვე ჯერჯერობით ერთიანი გვაქვს, შემდეგ ვაპროცესებთ ერთიანს, ერთიანი ამოვიღეთ. ანუ როცა უკვე რაღაცას ვიღებთ, ის უკვე scene-ში დამატებული უნდა გქონდეს. ოკეი? ანუ ეს რო დავამატეთ, როცანა ამოვიღებთ, ჯერჯერობით დავამატეთ და რო დავამატებთ, უკვე scene-ში დამატებული უნდა გქონდეს. კი ბატონო, scene-ში დამატებული გვაქვს ეს. ამოვიღეთ, შევამოწმოთ ესენი, რომელიც დამატებული არ გვაქვს ესენია. ესენი უკვე scene-ში დავამატეთ და შემდეგ ამების მარცხენა მარჯვენებს რო შევამოწმებს, იმათი მარჯვენა მარცხენები უკვე დამატებული იქნება, მიუხედავად იმისა, შემოწმებული არის თუ არა. მე მგონი ეგ არის, მაგრამ შანსია, რომ რაღაცა გქონდეს ბაგი. იმიტომ რომ საკმაოდ გრძელი კოდი აქვს ამის. New column original color. List index out of range. რა არ მოსწონს? row და column-ი რაც იქიდან ამოვიღეთ,
რო დაქალონი არის ქალონი, შევაფერადეთ, გავაფერადეთ. ნიურალური ქალონი არის როუს პლუს D1 ქალონს პლუს D2. თუ როუ არის როუებისთვის სწორ ადგილას, ქალონი არის ქალონებთან სწორ ადგილას. ვა, რა უნდა? რომელიღაცა არ მოსწონს, სავარაუდოდ ეს არ მოსწონს. იმიტომ რომ სხვაგან ინდექს ერორს მეეჭვება აქ მოხდეს. Two images, new row და new column. Oops. New column. სხვა რამეს ვამოწებთ აქ. New column უნდა შევამოწმოთ, იმიტომ რომ აქ ერორი არ მოხდეს მაგით რა. რომელიც მაგ პირობებს აკმაყოფილებს იმ ელემენტებს ვაპროცესებთ. სხვებს ფეხებზე ვიკიდებთ. Okay, accept it. Pascal's triangle. ეს პრინციპში მსგავსი ძალიან გაკეთებული გვაქვს რომელიღაც წინა ვიდეოში ბოლო პერიოდში. და იმის გამოყენებით შეგვიძლია ესეც ამოხსნათ მარტივად, მაგრამ რადგან ცალკე ამოცანა, მოდი ცალკეც გავაკეთოთ. გვაძლევენ ინდექს zero based და უნდა დავურნოთ Pascal's triangle-ში, ანუ Pascal-ის სამკუთხედში ახლა სად გვეუბნებიან, შესაბამისი row. გავაკეთოთ ჯერ ეს edge case-ები. მოდი არი დავარქვათ. If არი უდრის ანუ ინდექსი დავარქვათ. If ინდექსი 0-ია, დავბრუნებთ 1-იანს, ან 0 ინდექსზე 1-იანი გვაქვს, თუ ინდექსი არის 2, უბრალოდ 1, დავბრუნებთ 1-იანს და 1-იანს. 0, 1, იმიტომ რომ აქ დათვლა არ უნდა პირდაპირ ეს რიცხვები გვაქვს და შემდეგ უკვე ვითვლით რაღაცებს რა. და რამდენჯერ ვითვლით? რაღაცა რენჯში ინდექსი აქ რაღაცა ერორი გვექნება ჯერჯერობით. დავიწყოთ მოდი როუთი. რა გვაქვს? როუ აქვს 1 და 1, წინა როუ რაც არის. და შემდეგ ნელ-ნელა ვცვლით. ანუ წინა როუ იყო 1 და 1. თუ ინდექსი მოგვივიდა 2, 0, 1, 2, რამდენჯერ გვინდა რომ ეს როუს დამატებები დამებიქვნათ? გვინდა ერთხელ. იმიტომ რომ წინა რაც იყო უბრალოდ ერთხელა ეს ჩამოკოპირდება ეს რაღაცა და დაბრუნდება ბოლოს როუ. ანუ ამასაც აქ ვაკლებთ 2-იანს. 2 თუ ინდექსი? არა. დაიცა 2 თუ ინდექსი? 1-ს ვაკლებთ. 2 თუ ინდექსი? და ერთხელ შესრულდება 2-ის მაგივრად ერთხელ შესრულდება, კი ბატონო. ერთხელ შესრულდება ეს. ოკეი, ეხლა new row დავწეროთ ასეთი რაღაცა და თავიდან ყველა ვარიანტში new row-ში 1-იანი მაქვს. და ბოლოს ამოტებ ასევე 1-იანს. ანუ ყველა ვარიანტში 1-იანი მაქვს აქეთ როგორც ხედავთ და მარჯვნივაც ასევე 1-იანი მაქვს. ხოლო შუაში აი ეს 2-იანი უნდა დავაგენერო როგორია 3-3 რაღაცები აქვს ეს შუა რიცხვები. ზემოთ აი ელემენტებს მიყვები, სანამ ბოლო ელემენტის გამოკლებით, ანუ მიყვები in range length of row on -1, იმიტომ რომ ბოლო ელემენტს დავებ. აი ამ პირველი ელემენტის ვამბობ, პირველი ელემენტის და შემდეგი ელემენტის ჯამი ემატება აქ ამ ჩემ ახალ row-ში. ანუ rows i plus rows i plus 1 რასაც მაძლევს new rows ვაფენდებ მაგას. ოკეი. ანუ ორ ელემენტი მქონდა ერთხელ გავაკეთე ის რომ პირ ამ ელემენტის და შემდეგის ჯამი დავამატე აქ. ეგ არისო. შემდეგ ეხლა მე ეს ჩემი new row დავასრულე. ბოლოში დავამატე უკვე 1-იანი და ჩემი row უკვე გახდება new row. ანუ ეს 1 2 1 რო დავაგენერირე, row უკვე არა ეს არის, არამედ უკვე ეს არის. და უკვე ამაზე გავყვები შემდეგ ჯერზე რომ დავუშვათ რაღაც 3-იანი. აქ ორჯერ გააკეთებს 1-ის და 2-იანს დავიმატებ, შემდეგ 2-ს და 1-იანს დავიმატებ, 3-იანებს ჩამიგდებს აქ და მიიღებ უკვე აი ამას შემდეგ row-ით. მე მგონი ეგ არის. Capitalize the title. ან შემდეგში ძალიან low level შეგვიძლია ჩავიდეთ, მაგრამ იდეაში ლოგიკა მაინც მარტივია და ამიტომ არ ჩავალ ძალიან low level-ში, ან Python-ის რაღაც helper-ებს დავიმატებ, დავიხმარო ცოტა. მოკლედ, capitalize რაღაცა უგებნები ან ასეთ რაღაცას რო. პირდაპირ list comprehension-ი გამოდის, მე მგონი ამის ამოხსნა რა. Capitalize title, ანუ გვაძლევენ რაღაც text-ს ან პრინციპში. კაი. Word-ზე გავაკეთოთ რო არის title split და ბოლოს ამ words ვაბრუნებ დაჯოინებულად. ანუ ძალიან გძელი როარ გამოვიდეს, ამიტომ დავწეროთ რამდენიმე ხაზით. Comprehension-ი გამოვიდა და გძელი. ოკეი, ეხლა რა მინდა? For word in for i in range of length of words. If the length of the word is 1 or two letters, change all letters to lowercase. If length of words
დიაში ინდექსი რამეში მჭირდება კი. Машин моди enumerate ვქნათ. Амара enumerate, მოკლედ, გავყვეთ ასე. Адგილზე ვარცვალოთ და რაღაცები. If length of words length of words კი არა და. If length of the word is 1 or 2, length of word ნაკლებია 3-ზე, 1 ან 2 თუ არისო, change all letters to lowercase. Ანუ machine words is a index-ზე წერება word-ი lowercase-ად. სხვა შემთხვევაში, otherwise change the first letter to uppercase and the remaining letters to lowercase. სხვა შემთხვევაში words is i-ზე იწერება word წერტილი title. ეს დიაში პირველ სიმბოლოს გამიდიდებს და დანარჩენ დამიპატარებს. მაგრამ ეს ულეგარი. ანუ მიყვებით 10 და 20 წლით რაღაცებს. Cannot unpack non-iterable range of length given. Okay, word the array word is i. მგონი ეგ არის. Check if a word occurs as a prefix of any word in a sentence. ეგ არის. გვაძლევენ წინადადებას და search words. Check if search word is a prefix of any word. და ეს რასაც ვეძებთ, რომელიმე სიტყვის prefix-ი თუ არის, ანუ რომელიმე სიტყვა თუ იწყება ამ search-ით. Where search word is a prefix of this word, the prefix of this one. There's no such word. თუ ეგეთი სიტყვა არ არსებობს, რომელიც იწყება ამ search word-ით, და მივიღე -1-იო. Return -1 default-ად. და თუ არსებობს, ვაკეთებთ რას? ვაკეთებთ იმას, რომ for index word in enumerate sentence certainly split. დავსპლიტეთ. იდეაში აქ 1-დან შეგვიძლია დავაინდექსოთ, რომ პირდაპირ 1 based index-ა როგორც მახსოვს, მე რო 1 არ უმატოთ, 0-დან თუ დავიწყებთ ინდექსირებას. ანუ დავსპლიტეთ ეს და თითოეულ word-ზე მიყვებით. თუ search word-ით იწყება. Machine return index. პირველივე რომელიც დაიწყო. მე მგონი ეგ არის რაც უნდათ. პირველივე სიტყვის ინდექსი 1 based-ა ვონთ, რომელიც დაიწყო ამ search word-ით. List object cannot be interpreted as an integer. Oops. Rar mostons. Ah, we want to be kita. Index 8. Enumerate object iterable start give button start here more element more argument then. Тогда начнём его вот старти. Вот здесь кучердеба хоть мы резет итерациас вакетит. Тогда 0 based индекси вам шенерия. Хшират. Вот здесь игра. Кай, accepted count prefix and suffix pairs. Моглет. Number of index pairs ij pwgumlivi arounda davtvalot. Квадлевен асет текст ситყვებს და რაღაცები უნდა დავთვალოთ. Да ეს i ნაკლებია j-ზე ვიცით რომ loop-ში იწერება, როგორც იწერება დავწერთ ახლა. For j in range of length of words. Он так i plus 1-დან იწყება და length of words, იმიტომ რომ i ნაკლებია j-ზე. I რო დავიწყოთ ისევ, უბრალოდ აქ რო i-დან დავიწყოთ, i უდრის j-ს გვექნება რაც არ გვაწყობს. და ჩვენი რეზულტი არის თავიდან 0. და ჩვენი რეზულტი აღვნიშნავთ ბოლოს. Okay. ეხლა უნდა დავთვალოთ რაღაცეები. ეს არის ნაკლებია j-ზე გავიგეთ. ეს ფუნქცია, რომელიც მე მგონი არაა განმარტებული, მაგრამ Python-ში მარტივად ვაკეთებთ მაინც მაგას. It's true because is a prefix return an integer denoting the number of index pairs i j, ანუ რამდენი არის ეგეთიო აქ. Such that i ნაკლებია j-ზე უკვე სრულდება ამ ჩვენი ლოპით. And is prefix and suffix words i, words j is true. ანუ ეხლა თუ is prefix and suffix რაღაცა ხდება ამ word-ებისთვის, მაშინ მოდი გავაკეთოთ ეგრე რომ დავთვალოთ პირდაპირ ეს. ანუ if ან დავთვალოთ მოდი a, უბრალოდ დავარქვათ a და b, words i, words j. ან პირველი სიტყვა და მეორე სიტყვა გვაქვს და პირველი სიტყვა უნდა იყოს i ეს ფუნქცია რო დაგმაყოფილდეს. Is prefix and suffix ნიშნავს რომ ეს პირველი სიტყვა prefix-იც უნდა იყოს და suffix-იც. ანუ მეორე სიტყვა უნდა იწყებოდეს კიდევაც პირველი სიტყვით და უნდა მთავრდებოდეს კიდევაც პირველი სიტყვით. ანუ if b starts
starts with A and B ends with A. Rest plus other sets. Draw the total from the negative. And one negative that's on that. Farthest point from origin. Ეს შემდეგ იც კარგი ამოცანა, ანუ მე ცოტა უფრო რთული მეგონა, მაგრამ დასამით და უფრო მარტივი აღმოჩნდა ბოლოს რომ ვიხდი. ანუ აქ იმას კი არ გვეკითხებიან, რომ სადმე სად შეიძლება ყველაზე მაქსიმუმი აღმოჩნდეს, არამედ ბოლო მდგომარეობაშიო. ანუ გვაძლევენ რაღაც მიმართულებებს L's და R's, ანუ მარცხნივ და მარჯვნივ მიდის რაღაც წერტილი, ნულიდან იწყება, თქვა რაღაც ფე გვაქვს და მიდივართ მარცხნივ ან მარჯვნივ, L და R-ი თუ გვაქვს. L-ი მარცხნივ, R-ი მარჯვნივ, მაგრამ გვაქვს ასევე underscore, რომელიც ამბობს, რომ ნებისმიერ მხარეს შეგვიძლია წახვიდეო. და საითაც გინდა იქ უნდა წახვიდეო, ოღონდ თავარია რომ ბოლოს და არა ნებისმიერ ადგილას, ბოლოს, თავარია რომ ბოლოში როცა ხარ, რაც შეიძლება მარცხნივ იყოს, რაც შეიძლება მარჯვნივ, ანუ რაც შეიძლება shores origin-დან, ანუ საწყის წერტილიდან. ანუ აბსოლუტ მნიშვნელობა უნდა გამაქსიმიზაციოთო. და ანუ იმის გამო რომ ერთხელ გვიცას მარტო მაგის შემოწმება, პირობის მიხედვით. რასაც ბოლოს მივხვდი უფრო რთულად რომ ვაკეთებდი მე, ანუ უბრალოდ შეგვიძლია დავთვალოთ რამდენი ერი გვაქვს და რამდენი ელი და ეგ მოგცემს იმას, რომ გვეცოდინება რამდენი რომელი მიმართულებით ჯობია წასვლა. თუ დაუშვათ უფრო მეტი ერი მაქვს, ჯობია რომ ყველა ვარიანტში ერი წავიდე, ერი მიმართულებით გავაგრძელო, ხო? იმიტომ რომ თუ თქვა 10 ერი მაქვს და 3 ელი, ნიშნავს რომ ყველა ვარიანტში 7-ით მარჯვნივ მოხვდები, იმიტომ რომ მარცხნივ 3-ჯერ წავალ, მარჯვნივ 10-ჯერ და მარჯვნივ მოხვდები 7-ჯერ. და რადგან underscore-ები მაქვს, კიდე თუ მაქვს underscore-ები, რამდენიც მაქვს ყველა underscore-ს გადავწევ ასევე მარჯვნივ, იმიტომ რომ უფრო მეტ უფრო იქით წავალ მარჯვნივ, ხო? ანუ მარცხნივ წამოვიდე პირიქით სათავისკენ წავალ, ამიტომ არ მოწყობს. ამიტომ ავკეთებ ახლა მაგას. L county, R county და under county არის moves. იდეაში ეს სამიანი იქნება ამის time complexity, მაგრამ პრობლემა არ არის. მაინც ენია ONი ამის მთლიანი complexity. Moves count და ჩქარავწერთ, ამიტომ პრობლემა არ არის. მოკლედ moves count L moves count r და moves count იდეაში აქვს. პირდაპირ შეგვიძლია დავთვალოთ, იმიტომ რომ under count-ი რაცა არის ციკლებს მიმზე, მაგრამ პირდაპირ გავაკეთეთ ასევე ასეც. ეხლა უნდა დავუბრუნოთ რა მაქსიმალური l count-სა და r count-ს შორის მინუს მინიმალური l count-სა და r count-ს შორის, ანუ უფრო დიდ რიცხვს, გამოკლებული უფრო პატარა რიცხვი, დავუშვათ 10-3 და დამატებული underscore count-ი. ეგ იქნება ჩემი შედეგი. აი ეს მე მგონი გაისაწერი ასევე. რა არ მოსწონს? Count R count count count. Move is not defined. Moves. აქ გვაძლევენ linked list-ებს, რომელიც არის დასორტილი ორივე. იაში merge sort-ის ვარიანტია, ოღონდ linked list-ებით რა. ну поинтерები დამბებია ცოტა უფრო ისეთი. აქსეპტით. კი ბატონო. და ეს linked list-ი უნდა დავაჯოინოთ. ანუ ისე რომ შევინარჩუნოთ sort-ი ახალი list-ი. ერთი ვარიანტი არ ვეს ყველაფერი შევინახოთ რაღაც. ჩავყაროთ ეს ყველაფერი ცალკე სიაში და მე ეს სია დავსორტოთ და შევქნათ რაღაც next-ები მივთითოთ array-ის მიხედვით ამ ყველაფერს. მაგრამ ეს გამოიყენებს own space, ამიტომ არ გვინდა ეგ და გავაკეთეთ უფრო space friendly way. მაგრამ ამ შემთხვევაში კოდი გვიწევს მეტი. მაგრამ არ არის რთული ძალიან, უბრალოდ დაფიქრებ უნდა რაღაცეებს, ამიტომ დავწეროთ აქ. ასე. ეხლა იმის გამო რომ ვიცით, რომ სიგრძე რომელიმე შეიძლება იყოს 0, როგორც მახსოვს. Nodes in the both lists are in the range, შეიძლება 0 ელემენტი იყოს. If not list 1 return list 2. To list 1 არაფერი არ არის, ვაბრუნებთ list 2-ს. To list 1 არაფერი არ არის, ნიშნავს რომ list 1 რაღაცა არის თუ აქ შემოვიდა. თუ list 2 არაფერი არ არის, მაშინ not list 2 list 1. ანუ თუ list 1 არაფერი არ აბრუნებ list 2-ს, თუ list 2 არა list 1 რაღაცა არის და list 2 არ არის, მაშინ list 1-ს აბრუნებ. ხოლო თუ list 1-იც რაღაცა არის და list 2-იც რაღაცა არის, მაშინ ვაკეთებ ამას. გვინდა ჰედი, რომელიც არის რაღაცა იმის მიხედვით თუ რა მნიშვნელობები გვაქვს, თუ პირველი ორი ჰედი გვაქვს, ანუ list 1 და list 2. ეხლა თუ ეს არის ნაკლები, მაშინ ვიწყებთ ამ ელემენტით და ამ დარჩენილ ელემენტებს ამატებთ. თუ ეს არის ნაკლები, მაშინ ამით ვიწყებთ. ანუ if list 1-ის value ნაკლებია, list 1-ი იდეაში ეს ძალიან ცუდი სახელი აქვს.
head 1 და 2 ვქვათ. და head 2. იმიტომ ეს არის ნოდი, რომელიც არის head იდეაში რა. ანუ list 1 ძალიან ის არის არ უნდა სასახელი. მოკლედ head 1-ის value რომელ ნოდზეც ვართ მოკლედ, ის value თუ ნაკლებია head 2-ის value-ზე, მაშინ რაღაც ახდება, სხვა შემთხვევაში სხვა რაღაცა. ანუ თუ ეს მნიშვნელობა დავუშვათ, ნაკლებია head 2-ის value-ზე, რომელიც თავიდან ამ ელემენტებს იმართავს, ხო? თუ ამის მნიშვნელობა ნაკლებია ამის value-ზე, მაშინ ეს ელემენტი იქნება ჩვენი head-ი. Head-ი არის ანუ head 1-ის და head-ი არის head 1 და head 1 არის head 1-ის next. ოკეი? ანუ თუ ეს მნიშვნელობა ნაკლებია ამაზე და უშტაკრო 9-იანი ეწეროს დაგდირი რიცხვები, ამით ვიწყებთ, მაგრამ head-ი არის ეს head 1 და head 1-ის შემდეგზე გადავიდა, იმიტომ რომ იქითა ელემენტები მაქვს დასამატებელი, ანუ აქ ისევ ეს ელემენტები მაქვს, მაგრამ აქ მარჯვენა ეს და მარჯვენა ელემენტები. ხოლო სხვა შემთხვევაში გამოდის, რომ head-ი არის head 2 და head 2 არის head 2 next, იმიტომ რომ head 2 უკვე თვითონ რანოუდიც იყო გამოვიყენეთ. და ასევე გვინდა main head-ი, რომელიც არის result idea-ში. ანუ result head-ი, ანუ რაღაც merged head-ი. იმიტომ რომ ჩვენ ახლა ეს head-ი რაცა გვაქვს, ეს head-ი წინ წავა. ანუ ამ head-ის შემდეგ ეს დაემატება. შემდეგ ეს რა დაემატება, ის ორი ახალი pointer-ი კი გვაქვს, მაგრამ ეს მე გადაემატება 1 1 მიდის და მოკლედ დავკარგავთ ამ ჩვენ head-ს. ამიტომ head-ი არის რაღაც temporary variable, ამიტომ merge head-ი ამ შემთხვევაში არის head-ი და return merge head-ი. და აქ ახლა უნდა გქონათ ჩვენი merge-ის ლოგიკა. Okay, while head 1 and head 2 თუ ორივე რაღაც არის, რა ხდება? If head 1-ის value ნაკლებია head 2-ის value-ზე, მოკლედ გვაქვს თავიდან დაუშვათ ეს როცა იყო თქვა ნაკლები, თავიდან გვაქვს ეს როგორც ჩვენი head temporary variable head-ი და გვაქვს ეს ორიანზე და ერთიანზე ჩვენი head 1 და head 2 pointer-ები. ეხლა რომელიც ნაკლები ამ ორი pointer-იდან, ის გახდება ამის შემდეგი. თუ დავუშვათ ეს ნაკლებია, მაშინ ეს გახდება ამის შემდეგი. შეიძლება ეგ იყოს, მაგრამ პრობლემა არ არის. ანუ უფრო მარტივად მუშაობს, ანუ რა იყო რა არის, არ გვაინტერესებს, უბრალოდ ვაისაინეთ თავიდან. If უბრალოდ თუ head 1-ის value ნაკლებია head 2-ის value-ზე, ანუ ეს მნიშვნელობა თქვა ნაკლებია ამაზე. მაშინ რას ვაკეთებთ, რომ ამ ჩვენი head-ის next-ი იქნება head 1. Head-ის next-ი. ამის next-ი ხდება head 1, ეს სადაც იყო და head 1 ხდება head 1-ის next-ი. სხვა შემთხვევაში head-ის next-ი ხდება head 2. ანუ ეს ამას უკავშირდება. ეხლა ამ შემთხვევაში დავუშვათ ერთიანი რო ქონოდა და არ ასისავდა, რომ ეს უფრო ნაკლებია ამ ორიანზე, ხო? ამიტომ ამ ერთიანთან დაკავშირება ჯობია დასორტილში. უფრო სწორი იქნება, ერთიანთან დააკავშირებს ამას. head-ის next-ი ხდება head 2, მაგრამ head 2 უკვე ერთით წინ უნდა გადავიდეს, ანუ ეს დაუკავშირდა ამას, მაგრამ ეს უკვე დამატებული, ამიტომ აქეთა გვაქვს ეს პოინტერი ეხლა. და ეხლა ნიშნავს, რომ head-ის 2-ის next-ი, არა, head 2 არის head 2-ის next-ი. head 2 არის head 2-ის next-ი. და ეხლა შემდეგზე ვაკეთებთ მაგას. მაგრამ ამავდროულად ეს ჩვენი ეს კი დავაკავშირეთ ამას და ეს კი გადავიტანეთ, მაგრამ ეს ჩვენი head-ი ისევ აქ ერთიანზე, ანუ ამის next-ი უნდა გახდეს ეხლა ეგ ნებისმიერ შემთხვევაში. მოკლედ ეს next-ები ძალიან ის არის რა. ეხლა მოკლედ ამ ლოგიკით რო წავა head 1, head 2 რაღაცებს ისევ დაამატებს და ბოლოს რომელი რაღაცა გაჩერდება. If head 1 გაჩერდა. მაშინ დავუშვათ ეს 1 გაჩერდა თქვა აქ რა და აქ რაღაც დიდი რიცხვია. ეს ერთი თუ გაჩერდა, იმის ეგეთ ნანი იყო, ამიტომ გაჩერდა. მაშინ გამოდის, რომ ეს ჩვენი head-ი რაც მივიღეთ, იმის შემდეგი პირდაპირ უნდა გახდეს ეს, რაცა გაჩერებული. head 2, სხვა შემთხვევაში head-ის next-ი არის head 1. ჰუ. ეხლა აქ თუ პრობლემა, მე ნახე შენამის დებაგინგი. ვაუ, საინტერესოა, რა არის პრობლემა როგორც ჩანს. minimum sum of mountain triplets. ძალიან კაი, არ არის შეცდომა, accept it. minimum sum of mountain triplets. გვაძლევენ აი ასეთ პირობას, რომ ტრიპლეტები უნდა დათვალო IJK. ჩვენ ნამსში და possible sum of mountain triplets, now if no such triplets exist return minus 1. ჩვენი result-ი თავიდან არის float infinity. და გზადა გზა ამას რომ გავყვებით იტერაციით, აი ასე სამ ლუპს რომ გავაკეთებთ. თუ რაღაცა ვიპოვეთ უფრო პატარა და ვაპდეიტებთ, მაგრამ შეიძლება რომ ვერაფერი ვერ ვიპოვოთ, ხო? ანუ if -1 if result-ი არის float infinity. თუ ვერაფერი ვერ დავაპდეიტეთ -1, ანუ ვერაფერი ვერ ვიპოვეთ. სხვა შემთხვევაში
დავბრუნოთ რეზალტი. მინუსებს დავბრუნოთ, თუ იგივე დაგვრჩა ეს ჩვენი ინფინიტი, რაც იყო, უფრო პატარა ვერაფერი ვერ ვიპოვეთ, რომ დაეკმაყოფილებინა ეს. სხვა შემთხვევაში დავბრუნოთ რეზალტი, ანუ რაც რამაც დააკმაყოფილა ყველაზე პატარა რეზალტმა, დავბრუნოთ ეგ. For i in range of length of აქ დააკვირდით რომ ნაკლებობაა. Range of length of nums for j in range of length of nums for k in range of length of nums და ეს ლაკ ინდექსები გავასწოროთ. I plus 1 აქ არის j plus 1 და რა გვინდა? თუ ეს სრულდება, ანუ if nums i ნაკლებია nums j-ზე and nums k ნაკლებია nums j-ზე, ანუ მოკლედ სამ რიცხვს ამოწევთ ამ array-ში რაღაცა მიყვებით. ამოწევთ სამ რიცხვს. Continuous არ არის, როგორც მახსოვს, უბრალოდ სამი რიცხვი ნებისმიერი რო ავიღოთ. ოღონდ ეს პირობა რომ გამოფილდებოდეს, დავუშვათ რაღაცა რვიანი, ერთიანი და სამიანი. დავუშვათ ეს mount interpolate-ი არა, იმიტომ რომ შუა რიცხვი ნაკლებია nums j-ზე. მოკლედ მეტობა nums j-ზე უნდა სრულდებოდეს ყოველთვის, ანუ ეს უნდა იყოს ყოველთვის მეტი მარცხენაზე და მარჯვენაზეც რა. დავუშვათ 5 ანი 1 ანი 3 ანი იქნება ეგეთი 1-1. და ეგეთები უნდა დავთვალოთ. თუ ეს სრულდება, უფრო სწორად კი უნდა დავთვალოთ, მაგათი ჯამი უნდა დავაბრუნოთ. მინიმალური აღოთ რეზალტი არის მინიმალური რეზალტსა და ამათ ჯამს შორის, ანუ nums i nums i plus nums j plus nums k. თუ უფრო პატარა ვიპოვეთ, დაპატარავებს, თუ იგივე ვიპოვეთ, ან საერთოდ არ შემოვიდა, მაშინ დარჩება რაც ხო. მე მგონი ეგ არის. Num is not defined. Come on. Nums. მას მე რამდენად ვუშვებ, არ ვიცი, ამ nums და nums-ის შორის შეცდომას. ესეც მარტივია, reverse only letters. პრინციპში მსგავსი რაღაცები უკვე გაკეთებულიც გვაქვს. ანუ გვაძლევენ რაღაც strings და alpha numeric-ი, რომელიც ანუ letters-ები, უნდა დაარევერსოთ. დანარჩენები დატოვეთ როგორც იყო. ოკეი. პირველ რიგში card დავარქვათ მაგას for i in s i if i is alpha შემოვატრიალე. მოკლედ alpha numeric სიმბოლოები ამოვიღე, რაც უნდათ რომ შევატრიალო. უბრალოდ alpha სიმბოლოები. და ახლა რა შევები? მინდა ასევე ინდექსი. თავიდან არის 0 და for ასევე მაგ რეზალტი იდეაში ამავე s-შივე რო შევცვალო შემიძლია. ანუ მოდი ახალი რეზალტი დავაგენერიროთ და ეს არ დავამოდიფიცირებთ, მაგრამ იდეაში იქაც შეიძლება შეგვიძლია. For i in for character in s if character is alpha თუ ქარაქტერი ალფა ქარაქტერია, მაშინ ეს ჩვენი ქარაქტერი, ეს ქარაქტერი კი არა რაც არის, არამედ არის შეცვლილი უკვე. cars am index-ზე. index plus 3z. და შემდეგ მინდა რომ ჩვენს results დავაფენდო ეს ჩვენი ქარაქტერი. თუ ალფა არისო, პირდაპირ პრინციპულს დავიმატებს, თუ ალფა იყო, რომელი ინდექსსაც ვიყავით ჩემო შემოტრიალებულში, იმას დავიმატებს და ერთით გადამიწევს ინდექსს. valid anagram ძალიან მარტივია, majority element ძალიან მარტივია, find subarrays with equal sum ძალიან მარტივია, მაგრამ საწერია ცოტა. for i 2 ini არ მინდა, 1 ini მინდა. oops. კი ბატონო. სიათო აბრუნებ, იმიტომ რომ performance უკეთესი იყოს. სიათ ვქმნი, ანუ უნდა დავაჯოინო ბოლოს რო სტრინგი მომცეს დაარსია. ძალიან მარტივია ესეც ანაგრამი, ანუ სიმბოლოების და სიხშირეების რაოდენობები ტოლი უნდა იყოს. და მაგას გვეკითხები, ანუ უბრალოდ დასავტირებულები შევადაროთ და ტოლი ესე იგი ანაგრამია. majority element, ანუ ელემენტი რომელიც ნახევარზე მეტჯერ გვხვდებაო. იმ ამ majority element-ში ჯერ ასეთი რამე გვქნათ, რომ n დავთვალოთ, რაც არის length of nums გაყოფილი 2-ზე პლუს 1. იმიტომ რომ თვითონ გვეუბნებიან, რომ n მეორედზე მეტჯერ გვხვდებაო და როცა ასეთ ელემენტს ვიპოვით, დავაბრუნოთ მაგას. ეხლა
ასეთი counts გავაკეთოთ თავიდან ასეთი რაღაცა და for character in პროცესორად for num in nums if კი არა და counts numi qual counts certainly get numi თუ არ არის 0 + 1 ანუ ეს თითოეული სიმბოლოსთვის დამიმატებს ერთ სიხშირეებში ანუ 3-იანი თქვა თუ არ ქონდა ჩამიმატებს ერთხელ მეორე თუ შეხვდა უკვე ორს დაწერს ერთიანს მაგრამ 3-იანი სიხშირეში და ასე შემდეგ და if counts numi უდრის მეტი ან უდრის m-ს ანუ მინიმუმი რაც ქონდა რო majority იყოს და ესეთი 1-ზე მეტი ვერ იქნება იმიტომ რომ 9-ზე მეტი მაქვს ეს n მეორე d + 1-ია თუ ეს მეტი ანტოლია n-ზე return გასაუბრუნებთ ალბათ ნამს და პირობის მიხედვით იცი რომ ყოველთვის მექნება ამიტომ წეს პრობლემა არ მაქვს sum is with equal sum counts ნამი არის counts get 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 არა get it undefined იქნება მოკლედ გვაძლევენ integer res return true if this subarray exists კი ბატონო return whether there exists two subarrays of length 2 with equal sum note that the two subarrays must begin at different indices ანუ გვაძლევენ errors და გვეუბნებიან რომ თუ ისეთ ორ subarrays თუ იპოვითო integers ანუ ისეთ ელემენტებს თუ იპოვითო რომ დავუშვათ პირველი subarray რო იყოს 4 და 2 მინდევრობით ორი ელემენტი უნდა იყოს length 2 of equal sum two subarrays exist contiguous and contiguous არის და სიგრძე ორი ან დავუშვათ პირველი subarray-ის საწყის წერტილი თუ 4 ანუ ეს subarray იქნება 4 და 2 და იქით სამე თუ იპოვით ისეთ ელემენტებს რომელთა ჯამი ასევე იქნებაო 6 და მიყვებით შესაბამისად ლუპით პირველი subarray-ის იქნება დავუშვათ დავიფიქსირებთ 4 და 2 და მიყვებით ვიპოვით 2-იანით და 4-იანით თუ იყო ეგეთი ა თუ არ იყო გავყვებით კიდე ორ ელემენტს სამ ბოლოში გავალთ და მე უკვე დავტესტავთ 2-იანით და 4-იანითთვის შემდეგ შემდეგებისთვის და ყველა ელემენტს გავიხილოთ მას და თუ იპოვით დავბრუნდეთ თუ არა და false დავბრუნდეთ okay for i in range of length of nums current 3 დავარქვათ რო არის იდეაში აქ current 3 არის nums is i plus nums is i plus 1 ამიტომ აქ minus 1 current 3 არის მოკლედ nums is ამ ელემენტსა და შემდეგ ის ჯამი 4 და 2 და ახლა მიყვებით მარჯვნივ okay for j in range of length of nums ogont i plus 1-დან i plus 1-დან ვიწებთ იმიტომ რომ i-დან დაწყება არ გვინდა i უკვე შედის პირველ საბერეში i plus 1-დან ვიწებთ 2-იანი მიუხედავად ისა რომ წინაშე შევიდა შეიძლება როგორც შევიდეს ამ შედეგში 4 და 2 2-იანი 2-ვე შედის მაგრამ len nums-ზე არ გვინდა minus 1 გვინდა აქ იმიტომ რომ აქაც შემდეგ ელემენტს 1 შემდეგ ინდექსს გამოვიძახებთ ახლა current 3-ია s if numsis j plus numsis j plus 1 udris current sums გამოდის რომ ვიპოვეთ ანუ გამოვყვებით 4-იანი და 2-იანი და დავიწყოთ ყველა მარჯვენა ორი ელემენტების შედარება დავუშვათ დავიწყოთ 2 და 4 თუ რაღაცა კიდე გავყვებით და თუ ეს ორი ელემენტის ჯამი არის current 3 დაუბრუნდეთ true მე მგონი მაგას გვეკითხებიან მომცანში valid code. Okay. Accept it. Და refresh-ეთ. მე მგონი 520-ზე ვართ. აა 500-ზე უფრო სწორად. კი ბატონო, 500-ზე ვართ გაჩერებული. თუ კითხვა გექნებათ, გამოვიშვით ვიდეოს ქვემოთ. მომავალ შეხვედრამდე.